კიდევ ერთი გასვლითი შეხვედრა გვაქვს ფერმერებთან. ვიმყოფებით იმერეთში, გეგუთში, სადაც დიდი ხანია სოფლის მეურნეობა ცნობილია, ბევრ კულტურაზე მუშაობენ და მინდა განახოთ, ესე იგი, რომასთან ვიმყოფებით ფერმერთან, ვინც აქვს ეს სათბური, სათბურები და დარგული აქვს, ესე იგი, ორი ჯიში. ამ სათბურში კონკრეტულად ეს არის აქ, ესე იგი, ალბიონი და აქ გვაქვს უფრო სწორად მონტერეი და აქ ალბიონი. ეს ნერგები, იმასაც ნამდვილად ვიტყვი, რომ ჩვენგან წამოღებული აქვს რომას, ჩემი სტუდენტი იყო. ნახეთ, მინდა შეხედოთ, აი, როგორ გამოიყურება მარწყვი რომასთან, რომელიც არის ძალიან გემრიელი, შეხედეთ უბრალოდ, აი რა ყვავილმატარებელი აქვს და როგორ მიმდინარეობს. აი თქვი კიდევაც, რომ ამ ბიჭმა სწორად გააკეთა ყველაფერი, ჩემთან, ჩვენთან გაიარა სასწავლო კურსი, სწორად მიხედა ამ მიმართულებას თემას. დღეს თქვა, რომ ერთ-ერთი კრეფა ჰქონდათ 60 კილო, სადაც დაიკრიფა, უკვე აქტიურ კრეფაში შეხედეთ უბრალოდ ვეგეტატიურ მასას, უბრალოდ აი შეხედეთ ნეიტრალური მეტადობის სახელ, ვეგეტატიურ მასას შეხედეთ, უბრალოდ როგორ გამოიყურება და აი რა ძლიერი ყვავილმატარებლები აქვს ნერგებს. ასე რომ შრომა, მიზანმიმართული შრომა აუცილებლად მეგობრებო და ძალიან ნახეთ. ესე იგი, მიზანმიმართული შრომა, ცოდნა, რა თქმა უნდა, პროფესიონალური ცოდნა და შედეგები აუცილებლად დადგება და აუცილებლად მოდის.